მართლაც განსაკუთრებული სტუმარი მყავს დღეს. მარტის თვეა, წინა გადაცემა მიუძღვენით დედების თემას და არაჩვეულებრივი მრავალშვილიანი ქალბატონი მყავდა სტუმრად. დღეს კიდევ აგრძელებთ ქალბატონების თემას და ჩემი სტუმარი არის განსაკუთრებული. ფიქრობ, რომ დიდი წარდგენა არ ჭირდება, რადგან ყველა მიცის და ყველა ძალიან უყვარს. ვარსკვლავი ნამდვილი, სცენის ვარსკვლავი, ძალიან ელეგანტური, ძალიან დახვეწილი. ეკა მამალაძე მინდა მოვიწვიო. ეკა, გთხოვთ, შემოგძანდეთ. დილამ შვიდობისა, ქალბატონო ეკა. გამარჯობა. დილამ შვიდობისა. მოგძანდით. დილამ შვიდობის. ეკა, დილამ შვიდობის. ძალიან შემარცხვინე იმდენის რაღაც ეს. არა, იცი რა არის, ქვირიგა, ბევრი რა შემიძლია ჩამოვთვალო. კიდევ უფრო მეტი შემიძლია. ჩამოვთვალო. ამოვიკითხე ამას წინათ ერთ-ერთი შენი ინტერვიუ და ესეთი ფრაზა, რომელიც ძალიან მომეწონა და დამამახსოვრდა, რომ წლები მხოლოდ ციფრებია და ყოველი დღე უკეთესია წინა დღეზე. როგორ ახერხებ აი ესეთ პოზიტივს და ამას შენარჩუნებას? არ ეს ესი ფიქრო შეიგრძნო. ხო. და მერე დაიჯერა. აი რითი ჯობია ვერანდაზე დღე გუშინდელს. არ ვიცი რითი, მაგრამ ამას რო უკვე შენს ტვინში ჩაიდე პრო ესე უნდა იყოს. მერე გაანალიზებ გუშინდელი როგორი დღე იყო. შეიძლება სულაც არ იყო ესეთი დღე, მაგრამ დილა მაინც სულ სხვანაირია, იცით? საერთოდ, როდესაც არის აი არაპოზიტიური, ვთქვათ, ხო, წინა დღე. ყოველთვის დილა მაინც ადამიანისთვის არის რაღაცა იმედის მომხდენი. ახლის დასაწყისი და ასე გრძნობ და რა კარგია, თვითონ ბუნებაც მიწყობს ხელს, ხო? ასეთი რეჟიმი, გენეტიკაც ბუნებაც და ასე. დილას ადრე იხვიძებ? არა. სანამ არა, ადრეც უფრო მეღვიძება დილას, მაგრამ ეს როგორც მიყვარს ანუ დილით. არა, სულაც არ მიყვარს. ადრე ძალიან არ მიყვარდა და მიყვარდა ძილი, მაგრამ ახლა მეღვიძება და უკვე რაღაც ენერგიულად თუ დგები, რაღაცა ვაკეთებს, ხო? ეკა ესეთი პოზიტიური ბავშვიდან ხარ? თუ რაღაცა გამოიმუშავე, თუ აი არ ვიცი ხა ეს. გვასწავლე. არა, ვერ გეტყვით, ეს ხასიათია. ეს არის გვერდით. გვერდით კი შენ გარშემო რა სიტუაცია და როგორ იზრდები და ოჯახში რა არის, ბებია იყო ალბათ ჩვენი ღირებულებებიც ალბათ და რა თქმა უნდა, ნუ მაინც აი გარემო. გარემო ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ იზრდები, როგორი დამოკიდებულებები და ფასალობები არა, იმიტომ რომ ეს განსაზღვრავს შემდეგ ჩვენს ქცევას. ყველაფერი მაინც არის ოჯახი, მე ასე. მოდის ყველაფერი ოჯახიდან და მოდი გაბრაზებულობა, გამწარებულობა, ესენი არ შეიძლება რომ იყოს. ცარიელ ადგილზე არ ჩნდება. ხო, თუმცა ყველაფერი არსებობს, ხო, ხო, როგორ შეიძლება რომ არ იყოს პრობლემა, როგორ შეიძლება სტრესი იყოს ის, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას განვიხილავთ. ეს არ ნიშნავს, რომ ყველა кай ხასიათზე რა თქმა უნდა, ვიღვიძებს. ხო. თავარია სიმართლეში იმ წუხილშიც იყოს რაღაც ნამდვილი. ამიტომ ჩვენ ყველა ერთად გადავიტანთ და ბოდიში შვილებსაც გადაეცი ეს. არ ვიცი შვილებზე როგორ არის. ნატალია ნამდვილად ეგეცი არის ძალიან პოზიტიური, სულ ასხივებს. მე ახო ნატალიკოზეც ძალიან ბევრი შემეძლია ვისაუბრო და ქალბატონ ეკას რომ არ გავს და მაგრამ ეს ნამდვილად არის ქალბატონ ეკას დამსახურება, რომ ის აი ასე არის. ქეს ციტატას მინდა დაუბრუნდე ესე იგი ასე. ესე იგი უკვე ისეთია, ჩემი სამერე. აი და დამიწე, მერე გადაცემას. არის ზერი ადამიანის ცხოვრებაში დგება ეტაპი, როდესაც დაფიქრდება ასაკზე. ანუ რაღაც ასაკამდე ისე ვარ თითქოს არაფერი იცოდა, მაგრამ რაღაც ეტაპზე ვფიქრობთ, რომ ასაკი ხომ არ შემომეპარა. აი თქვენ რა მომენტში იფიქრეთ, რომ არა ეს მხოლოდ და მხოლოდ ციფრებია? არა, ეს ციტატა ისიც არ არის. არა. ცითადა ეს ცოტა ხნის წინ თქვი, ამას გამოცდილება უნდა, რომ აქამდე მიხვიდე. და ესეც არ არის, რომ საერთოდ ვერაფერს ვერ გზნობ და არ იცი რა ხდება და როგორ. არა. მე გეტყვით, აი მრგვალი თარიღი. მართლა ამან იმოქმედა. რომელი მრგვალი? 40 წელი იყო ჩემთვის, აი რაღაცა გადკი და 30 წელი. 30 წელი იყო, იმიტომ რომ 30 ჩემთვისაც. ხო, რაღაცა გადაფასებები არის და 30 წლის რო ვიყავი, გავთხოვდი
და მქონდა როგორ ის მქონდა გავთხოვდი ხო მეორე ჯერ გავთხოვდი და ეს რატომ მახსოვს ვიცი კარგად იმიტომ რომ მეგონა რომ ძალიან უკვე ასაკში ვარ და მე უნდა შვილი ნატალია ზე ვფიქრობდი ხო რომ გამიჩინა ამ დროს რა პატარა იყავი რეალურად მაგრამ მე ხო მაგრამ მე იმიტომ მქონდა ეს ასეთი განცდაც და ასე ვფიქრო შეგრძნება იმიტომ რომ ნუ 18 წლის ვიყავი რომ პირველი შვილი ყავდა და 20 წლის უკვე ორი ბიჭი მყავდა. ამიტომ იმ გადმოსახედიდან 30 წელი მეგონა რომ ძალიან უკვე ასაკში ვარ და უნდა მოვასწრო და უნდა და ნანატრი ნატალია გავაჩინე და ასე რომ აი ეს 30 წელი იყო რომ მეგონა რომ უკვე ძალიან მნიშვნელოვანი რომ მე ასაკში ვარ და ხომ უნდა მოვასწრო და შვილი გავაჩინო. აჰა. და მეორე იყო 40 წელი. მაშინ რა შეიძლება? იცი რა ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ მეგონა რომ ძალიან უკვე ძალიან როგორ ასაკი კი ხო რაღაცა ვიგზენ არის რა ვიგზენ იცი რომ 40 წლის ასაკში არის კრიზისული პერიოდი ქალბატონი აუცილებლად მე მგონი ვიგზენ იცი რა ვიგზენ მე არ მქონია ნუ ძალიან კარგი რა მქონიათ მაგრამ აი ჩემ თავთან მქონდა ბევრი კითხვები, რას მივახცე, რა ვქენი. აი ეს არის, ხო, აი არ ვიცი, ზუსტად კი, რაღაცა გადაფასებების, ხო? გადაფასებების, რა შექმენი, რას მიაღწიე. აი რაღაცა მქონდა პრობლემები შეიძლება, რომ აი კითხვები საკუთარ თავთან. კითხვების, დიახ. რა ვქენი, რას ვაკეთებ, როგორ ვიქნები, რა. პასუხებიც მაშინვე იპოვეთ. არა, როგორ არა, პასუხები არ მქონდა და ამიტომ მქონდა. და ამ პასუხებს რამდენი დრო დაჭირდა? ძალიან ბევრი დღემდე მომდის, მაგრამ უკვე დღემდე იცით რა, ხო, ეხა უკვე რაღაცა სხვანაირად უყურებ იმ პრობლემას. რაღაც ასაკის მერე ხო ალბათ ეგუები იმასაც, რაც ვთქვათ კონკრეტულ ასაკში არ მოგწონს. 30 წლის ასაკში რაც შენში შეგწონს. რა თქმა უნდა, მაგრამ მე მშვიდდები. თუ ეს დამშვიდება, არა გაქვს, მაშინ გაქვს პრობლემები ძალიან და ახლა ჩემ ასაკში ხო, უკვე იცი უყურებ ვაფასებ და გეგონება ჩემ თავს უნდა ხო, ძალიან კარგი. ეს გავაკეთე, ეს ხოც ეს. ესე იგი, უკმაყოფილება და უმადურობა არა მაქვს. ამიტომ თუ ამადლიერებითი ცხოვრებ, მგონია რომ უკვე ძალიან კარგ და წნარად მივდივარ. კი. იმიტომ რომ ადამიანს სულ უნდა რომ თან შემოქმედი რო ხარ, ხო? ეს გავაკეთო, ეხლა ეს მინდა ეს და არ ყოფნის არაფერი. მე ეს ვარქვი, ამას მივხვდი. ეკა, ძალიან დიდი ოჯახი ყავს, არაჩვეულებრივი ოჯახი. ძალიან დიდი და როგორ ართმევ თავს, ვიცი რომ ყველგან ხარ ჩართული. ისეთი სიმშვიდე გვაქვს ეხლა, იმიტომ რომ ყველა რაღაცა დავიქსაქსეთ, კარგი გაგებით. ყველა ცხოვრობს, იმას თავის ოჯახია, გოგო ცალკე ცხოვრობს, ნატალია და შვილი ყავს. ოთხი შვილი, მაგრამ ეს ყველაფერი ერთად და დიდ სახლში არ ხდება. ეს ხდება, როდესაც არის დღესასწაული, როდესაც არის გვენატრება და რა თქმა უნდა მოდიან და ეს ივსება და იმ დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, რომ მე მირა, აი ვერ ვიჯერებ, რომ ყველას ერთად შეიძლება შეკრიბო და ამას რო უყურებ, მე ვფიქრობდი და რა ბედნიერება. მაგრამ სიმდიდრეს ხო, დიახ, ნამდვილად, მაგრამ დღევანდელ აი სიტუაციაში ვართ მე და ნანი. კვენდა ნანი. სადა მოწყენილები ხანდახან არის რომ მოგზაურობთ და ძალიან ხშირად იყო რომ მე და ნანი უკვე ძალიან ხშირად ერთად მოღვაწეობდით, ასე ვთქვათ, მე დაუყვებოდი. ეხლაც რაღაცა, აი ესეთი სიმშვიდით მოვდივარ. რა გადასარევი, აი შენი ბავშვობა მინდა აუცილებლად დაუბრუნდეს შენ ბავშვობას და ანუ მუსიკა, ანუ ბავშვობიდან მოდის შენს ცხოვრებაში? რა თქმა უნდა, უკვე ეს ისეთ ტრაფარეტული რო ძალიან მე ვიწყავ, მე 4 წლიდან ვღე მართლა. და სცენაზე როგორი წლიდან? მე არ ვიყავ სცენაზე ბავშვობიდან. არც მოწოდოთ ჩემებს, არც მიშვებდნენ და ეს იყო იმდენად ბუნებრივი აი ეს ყველაფერი, როდესაც სტუმარი მოდიოდა ჩვენთან და ეს იყო მართლა შეიძლება ყოველდღე ყოფილიყო, მე მამღერებდნენ, გამომიყვანდნენ, ეს იყო ჩემი ესეთი გამოჩენა ჩემი ანი და უკვე ხო და საერთოდ არ სცენაზე ბატონო რომელ ასაკში გამოჩნდა? ძალიან დიდი ვიყავი. მე ვარ ნამყოფი ბებე და ბაბუამ წამოიყვანეს თქვენ კონცერტზე, ჯანსუ კახიძის კონცერტი, სადაც შენ გოგი გიორგიძე უკვე ვიყავი 25 წელს. ეს ამა დაუწყარია და მახსოვს ეს ბავშვობის ემოცია. მაგრამ ეგა მიუხედავად იმისა რომ მუსიკა ბავშვობიდან იყო და მართლა სტრაფარეტული, თქვენ ოჯახთან მიმართებით ეს წინადადება
მე ვიცი რა ბავშვების ოცნება პროფესიული თვალსაზრისით აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული იყო და ტრავმისთან კავშირშიც იყო. არ ჰქონდათ ამაზე აქცენტი. აი რაღაც უფრო სერიოზული რას კონსერვატორია იქ ჩემი თქვა საპორტეპიანო მოღვაწეობა ხა ისეთი არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამაზე იყო აქცენტები და არა მხოლოდ ჩემ სცენაზე გამოჩენა სიმღერას. ხო, თქვენ რა გინდოდათ? არ მინდოდა რომ გითხრათ რომ ხა ისეთი აი რა უცნობა ქონდათ ბავშვობაში? არა, არ მქონდა. მე საერთო არ ახსენებს. ხო, ვიცი, არ იყო უფრო პრანჭია ბავშვი არ ვიყავი. ხო არის რომ აი რაღაცას იპრანჭები ერიკ რაღაცებს აი იკეთებენ და ეს ვითომ სუ სცენაზე. დედა ჩემის ბავშვი ბა თვითონ მართლა ოცნებობდა და სულ რაღაცა დედოფალი იყო ხან ესეთი იყო ესე. მე ვიყავი უფრო ჩაკეტილი. რაღაცნაირი მშვიდი გეგონება არაფერი არ მინდოდა. მე საერთოდ ესეთი ხო მოწყობი ეკა ეს დედის გამო ხდებოდა თუ რატო? არ ვიცი, არა ეს აიცი ვარსკვლავი დედა ყავდა. არა ეს ესეთი ძალიან დიდი ბედნიერება. რა პირველ რიგში რა თქმა უნდა დიდი ბედნიერება მაგრამ რო აი ესეთი და აი ამის შვილი ხა. მაგრამ მე პასუხისგებლობა ხო დიდი? Ну რა თქმა უნდა ალბათ, მაგრამ მე შენ თვითონ რო უკვე ჩთები და იქ უნდა იყო, აი ეს არის ძალიან რთული, როგორ არის ურთულეს? ურთულეს. შეიძლება ხშირად რჩევებს იღებ, ხშირად. მე მგონი შენი სტილისტი არის ქალბატონი ნანი, ხო? შესთავაზე ჩვენი კი, როგორ არის? რაღაცა სტილისტი ბოლო არის. აი სასცენო. კაი თვალი მაქვს ნანი ვიცი, კაცო, მაგა შემომხედი, კაი თვალი, მე მგონი კაი თვალი მაქვს. ხანდახან გავწიწმატები და არ მინდა ვითომ, მაგრამ მაიც ბოლოს მაიც უჯერებ ნანის, რომ რას მეტყვის. ინგუშიაც ესე ამიცო, არა, ეს არა, მე მგონი ეს და ხო რჩევა ძალიან კარგია და მნიშვნელოა. ხა ისე არ უნდა დაკომპლექსებულად დახვეწილი და საოცარი გემოვნების ადამიანია, ასე რომ პირიქით მე მგონი დიდი ბედნიერება გვერდში რომ ყავს ესეთი ადამიანი და ესეთ რჩევებს იღებ. ეკა სასცენო აი შენ სტილს მინდა შევეხვალ, სასცენო კოსტიუმებს ვინმე გიქმნით, სტილისტი ყავთ თქვენ თვითონ? ვიცი რა, ძალიან მრავალფეროვანია ეს ვიცი რა, არის რაღაც პერიოდი რომ ვიღაცას ვაკერინებდით, რაღაც ატელიე იყო მე სტილისტიც იყო. აი რაღაცა ეს რო იყოს, აი მხოლოდ ერთი და არ არის. არ ვიცი, რაღაცა ხან შეიძლება რაღაცა დაინახო, ვიღაცა მოგეწონოს, აი იქაც რაღაცა ინსპირაცია მიიღო. ხო, ინსპირაცია. აი ეს საიდან იღებ ინსპირაციას? არ ვიცი, საიდან რა შეიძლება რაღაცა მოგეწონოს და აი ისი ფიქრო რომ ეს მოდი ეს გავაკეთო. ნანისაც ასეთი ისაა, ვიცი, რაღაცა მოეწონება და იფიქრებს, არა ეს ძალიან ლამაზია. მე რამოდენიმე მეგობარი ისეთი რომელიც კარგი გემოვნება აქვს, არ არის აი წარმოუდგენლად მიაჩნია რომ არ კითხოს იმას, დაიბარებს აი ნახე ეს მინდა, მაგრამ ჩვეულებრივ აი ჩასწმულობასაც მნიშვნელობა აქვს რა, შეიძლება იმან ვერ გირჩიოს და სცენას მაინც რაღაცა სხვა რამე უნდა. ესე იგი ვფიქრობ რომ მაინც შეზე ყველაფერი დამოკიდებული. ხანდახან არის ჩეულად ხარ სცენაზე. იღებ იმის, ხო არ ვიცი, თუ გამოდეს ესეა. ვადასტურებთ ჩვენ სამივე ესეა. ეკა და ჩემი რუბრიკის სახელწოდება შენი დრო. ხო, როგორია შენი დრო? ჩემი დრო? რა ვიცი, როგორია? ეხა უფრო მეტია, ამით დავიწყოთ. ხო, რა კარგად მითხარით. ხო, მეტია. შვილები გაიზარდნენ. გაიზარდნენ, უფრო მცალია ჩემთვის, უფრო მაგრამ ხანდახან ზარმაცობ. აი, რა საკეთება როგორია? ამის უფლება ყველას გაქვს. გარკვეულ დროს ეს უფლებაც არის ზარმაცე. გარკვეულ დროს. ხო, გარკვეულ დროს, მაგრამ არ ვიცი. აი, რა ასე, როგორ ინარჩუნებ ესეთ ფორმას სულ გადასარევად გამოიყურებით? ძალიან მარტივად. რამეს ვარ? არაფერსაც არ ვაკეთებ, ძალიან იშვიათად. ხო, მართლა მაგ იშვიათად დავდივარ. აი კოსმეტიკური ჩარევები როგორ არ უნდა ქალს? კარგი საცხე, კარგი არ ვიცი, მაგრამ მაინც ვფიქრობ და არ ვიცი, შეიძლება ხა გენეტიკა რა თქმა უნდა, მაგრამ შინაგანი განწყობა. იმიტომ რომ მე ვასხივებ, ცოტა მერიდება, მაგრამ თუ კარგი განწყობა გაქვს, ის რაღაცა ჩანს. რაც არ უნდა ნაუჭი გქონდეს, რაც არ უნდა არ გამოიყურებოდე, თუ შინაგანი თვალებია მთავარი მაინც და თუ ეს რაღაც პოზიტივი გაქვს,
ყველაფერს იხდენ. ხო, ხო, რაღაც არ ვიცი, ვიხდენ ხო. აი, კარგი, არა თქო. სულშიც ახლა თორე სტრესი გარშემო ძალიან ბევრია, მაგრამ გაჩნია, მაგრამ მაინც შეშე თავს იმასე რომ შე მე ესეთი სტრესი ესეთია რომ არაფერი არ უშველის იმას თუ არ შეიცვალე შინაგანად და სტრესი ესეთია ხო არაფერი გასწორებენ მას არ უშველის ხო თუ შინაგანად არ გაასწორე საკუთარ თავთან რაღაცა ხო საკუთარ თავთან თუ ხარ ეს ყოველთვის ესეთი ახლა ესეთი მოდური ფრაზაა რომ თუ კარგ არ შენ თავთან ჰარმონიულად მაგრამ ალბათ მაინც ყველა მნიშვნელოვანია და აი რაც ახსენეთ მე ხშირად ვამბობ ხოლმე ამას რომ ზოგადად ასაკსაც ჩვენს ნაოჭსაც და ყველაფერს ხას უსვამს ჩვენი თვალები ან თუ ის სხივი ჩაქრა მაგ შემთხვევაში მგონია რომ აი აღარც ბოტოქსი გუშველის და აღარც ფილერი და აღარც ბოტოქსი ფილიგით მიმიკას ხო არ შეხივი არ უნდა ჩაქრეს მაგრამ აი ზოგადად ალბათ ქალისთვის და არ მხოლოდ ქალისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს რჩევა არის და თუ გაქვთ აი რამე თქვენეული ვერსია არაფერი რჩევა არა მაგრამ სხივი როგორ არ ჩავიქრე არ რაღაცა რთულ კითხვებს მაძლევს. არა. არა. თქვენ ყველაფერი ესე იგი ისე ბუნებრივად გაქვთ, ისე ბუნებრივად ხართ ჰარმონიაში საკუთარ თავთან, ოჯახთან, რომ არ შეჩევას ვეღარ იძლევთ ამ ჩევას. მე მინდა გკითხოთ აუცილებლად უახლეს გეგმებთან დაკავშირებით. თუ იგეგმება. მაიმე იმდენი უახლეს გეგმა, რაც პანდემია დაიწყო და გავხდი 60 წლის, აი ეს ყვითელ კავაში რო ვარ და ქაჩვენეთ, ის იყო პირველი ჩემი და სხვათა შორის ჩვენი საზოგადოების ესეთი ცოტა ოდნავ გამოჩენა კი არა შესაძლებელი იყო იმ ბაღში რაღაცის გაკეთება და ამიტომ ეს პირველად ზურიკო შევარდნაძესთან გავაკეთე საღამო კონცერტი რომელიც გარეთ იყო და რაღაცა უცხო იყო და ძალიან ლამაზი გამოვიდა ხო მე გვინდოდა მასშტაბური მაგრამ აი დღემდე გეგმებში ვარ და ეს მე ძალიან მომწონს რომ გეგმა მე არ გამოდის მე რაღაცა მიშლის მაგრამ გეგმები იყოს მე ვფიქრობ რომ აი ამ გაზაფხულს გამოვა გამოვა აუცილებლად გადაიქრე შენ სერიოზულ აუცილებლად გამოვა დიდ კონცერტს და ყველას გეპარკეში სანამ დაგემშვიდობებით ბოლო კითხვა მინდა დაგასაც ქალბატონი ნანისგან აი რა რჩევა მიგიღიათ ისეთი რაც გამოგადგათ ცხოვრებაში და შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და გაუზიაროთ მაყურებელს ამოთვლის. არა, აი ამოთვლის კი არა, ისე შეიძლება არა აი ესეთ დაჟინებით გითხრას და ის შეიძლება ჩაგრჩეს. რომ არასდროს არ გაბრაზდე. თუ გაბრაზდები, მე მითხარი და ჩვენ აქ ერთად რაღაცა ამას მოვაგვარებთ. არასდროს სხვაზე არ თქვა რაღაცა გამწარებული, არ გაბრაზებული, არის ყველას გვაქვს ეს, როგორ შეიძლება არ გაბრაზდე და არ გეწყინოს, ხო? და აი ეს რჩევა არის ძალიან დიდი ჩემთვის. და მნიშვნელოვანი, რომ როდესაც გაბრაზდებით, არ თქვათ სხვასთან, თქვენ ოჯახის წევრთან. ჯობია ეს გამოხატო გამოხატო სიბრაზე იმიტომ რომ ის გაგიგებს ყველაზე მეტად არის შენი მშობელი რომელიც გაგიგებს რომელიც ყოველთვის გაგამართლებს ოღონდ არა აი სწორად რომ გამართლებს ხანდახან მშობელიც ხუყავს იმიტომ რომ ის როდესაც სულ შენ ან გაქებს ან აი რაღაცა იმაში ხარ მე დედა არის საუკეთესო მეგობარი. რეალობას კარგავ. დავდგე ეს არ დაგვიკავკეთ. ასე რომ არის დაგეკარგოთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. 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 მადლობა თაკო.